მოგესალმებით, თქვენ უსმენთ ნამდვილ ისტორიებს. მე ვარ ჟურნალისტი თეონა გეგელი. დღევანდელ ეპიზოდში ვილაპარაკებთ იმაზე, თუ საიდან გაჩნდა ფრაზა ისტორია მეორდება. ის ეკუთვნის ის და მეორდება თუ არა ისტორია სინამდვილეში. მადლობა ყველას, ვინც გვისმენს, იწონებს და აზიარებს ჩვენს ისტორიებს. მადლობა მათაც, ვინც დღეიდან შემოგვიერთდება, გახდება არხის შემომწირველი და დაგვეხმარება ახალი გამოშვების მომზადებაში. მათთვის მონაცემები ვიდეოს აღწერაში. არსებობს ცნობილი აფორიზმი: ისტორია მეორდება ორჯერ, ერთხელ ტრაგედიის, ხოლო მეორედ ფარსის სახით. ეს არის არაზუსტი ციტატა კარლ მარქსის სტატიიდან ლუი ბონაპარტის 18 ბრიუმერი, რომელიც მან გამოაქვეყნა საფრანგეთში 1871 წლის სახელმწიფო გადატრიალების შესახებ. ბრიუმერი ესაა საფრანგეთის რევოლუციური კალენდრის მეორე თვე. გადატრიალების ორგანიზატორი იყო საფრანგეთის პრეზიდენტი ლუი ბონაპარტი, ცნობილი ბონაპარტის ძმისშვილი. მას მალე გასდიოდა უფლებამოსილების ვადა, მაგრამ თანამდებობის დატოვება არ უნდოდა. შედეგად მოიპოვა ეს დიქტატორული ძალაუფლება და ერთი წლის შემდეგ თავი გამოაცხადა იმპერატორ ნაპოლეონ მესამე. მარქსმა ირონიულად იხუმრა: მისი სტატიის სათაურში 18 ბრიუმერი, ეს არის 1799 წლის გადატრიალება, როდესაც საფრანგეთში ნაპოლეონის დიქტატურა დამყარდა. ცხადია, ეს მარქსისთვის ტრაგედია იყო, საფრანგეთის რევოლუციის კანონზომიერი, მაგრამ მაინც სამწუხარო დასასრულ. ხოლო ნაპოლეონის ძმისშვილის მიერ მოწყობილი გადატრიალება ფარსი. თითქოს ანალოგია ცხადია, ორივე შემთხვევაში იყო რესპუბლიკური მთავრობა და ადამიანი გვარად ბონაპარტი, რომელმაც მთავრობა იძულებით დაიქვემდებარა, თავდაპირველად წესრიგის დასამყარებლად, შემდეგ კი მონარქიის აღსადგენად. უფროსმა ნაპოლეონმა თავი იმპერატორად გამოაცხადა 4 წელიწად ნახევრის შემდეგ 18 ბრიუმერი. ძმისშვილმა ნაპოლეონმა თავისი 18 ბრიუმერიდან 1 წლის შემდეგ. მაგრამ ბიძა ნაპოლეონი მარქსის თანახმად იყო გამოჩენილი მოღვაწე, ძმისშვილი კი მისი კარიკატურა. ისტორიის გამეორების შესახებ სიტყვები მარქსმა ისესხა ჰეგელისგან. ჰეგელი ისტორიის ფილოსოფიის შესახებ ლექციებში ამბობდა, რომ ზოგიერთი ისტორიული მოვლენა შეიძლება შემთხვევითობად მოგვეჩვენოს, მაგრამ თუ კი ის მეორდება, ეს ნიშნავს, რომ აქ რაღაც ისტორიული კანონი მოქმედებს. მაგალითები მასაც მოყავდა რევოლუციური საფრანგეთიდან. ნაპოლეონი ორჯერ დამარცხდა, პირველად ის გადადგება 1814 წელს, მეორედ 1815 წელს. ბურბონები ორჯერ გააძევეს 1792 წელს, როდესაც რევოლუციამ დაამხო ლუი მე-16 და 1830 წელს, როდესაც სხვა რევოლუციამ დაამხო კარლოს მე-10. ეგელისთვის ეს ნიშნავდა იმას, რომ ნაპოლეონის დამარცხება და ბურბონების გაძევება იყო გარდაუვალი. ძველი წესრიგის აღდგენის ნებისმიერი მცდელობა ეწინააღმდეგებოდა სწორედ იმ ისტორიულ კანონს და მარცხისთვის იყო განწირული. მარქსისთვის კი, რომელმაც ამ ფრაზას დაუმატა ტრაგედიის და ფარსის ცნება, ეს იყო არა იმდენად რაღაც ღრმა ფილოსოფიური მსჯელობა, რამდენად სატირული გამოხდო. გვიანდელ ვერსიაში ყველა ეს ნიუანსი დაიკარგა და დარჩა მხოლოდ იდეა, რომ ყველაფერი მეორდება. ყველაფერი უკვე იყო, რაც ბუნებრივია ჰეგელამდე და მარქსამდე ბევრად ადრე არსებობდა. რატომ ვეძებთ სულ ამ ისტორიულ ანალოგიებს? ძალიან მოკლე პასუხი ამაზე არის ის, რომ ეს არის რაღაც მიმდინარე მოვლენების ახსნის ყველაზე მარტივი, სწრაფი და ზარმაცებისთვის საყვარელი გზა. მაგალითად, შეგვიძლია გავიხსენოთ რამდენიმე ფაქტი უახლესი ისტორიიდან. როდესაც 2014 წელს ჰონგ-კონგში დიდი საპროტესტო მოძრაობა დაიწყო, მისი მონაწილეებიც და ბევრი უცხოური მედია საშუალებაც ამ აქციებს ძალიან ამსგავსებდა 1989 წლის პროტესტს ტიანანმენის მოედანზე. რაც ფაქტობრივად ნიშნავდა პროგნოზს, რომ ხელისუფლება ჯარს გამოიყვანდა, შესაძლოა ტანკებსაც და მუხდებოდა მასშტაბური ღია დაპირისპირება. როგორც ჩანს, ეს ცხადი ანალოგია ოფიციალურმა პეკინმაც გაითვალისწინა და სწორედ ამიტომ იმოქმედა სხვაგვარად. მთავარი როლი აქციების დარბევაში არა ტანკებმა, არამედ ხელისუფლებისადმი ლოიალურმა დემონსტრანტებმა ითამაშა. კიდევ ერთი რაღაც მსგავსი მაგალითია 90-იანი წლები. კერძოდ 1990 წლის დეკემბერში, როდესაც საერთაშორისო საზოგადოება წყვეტდა, როგორ ემოქმედა ერაყის არმიის შეჭრაზე კუვეიტში, გადამდგარმა ამერიკელმა სამხედრომ და დიპლომატმა ალექსანდრ ჰეიგმა მათ შესთავაზა, რომ არჩევანი ორ ანალოგიას შორის გაეკეთებინა: 1928 წლის მიუნხენის შეთქმულებას და შეერთებული შტატების ჩარევას შორის ვიეტნამის სამოქალაქო ომში 1965.
თუკი აირჩევდნენ მიუნხენის გაკვეთილს, რომ დიქტატორისთვის დათმობა არაფრით შეიძლება, მაშინ შეერთებულ შტატებს სასწრაფოდ უნდა დაეწყო ომი სადამ ჰუსეინთან. ხოლო თუკი ვიეტნამის გაკვეთილს აირჩევდნენ, რომ სამყაროს მეორე ბოლოში სადღაც შორს კონფლიქტში ჩარევა კარგს არაფერს მოიტანს, მაშინ სადამ ჰუსეინთან ომი არაფრით არ უნდა დაეშვათ. ამერიკის ადმინისტრაცია მაშინ ამ ურცეცხლშუა გაიარა. ვაშინგტონმა ჩაატარა ოპერაცია ქარიშხალი უდაბნოში, აიძულა ჰუსეინს გაეთავისუფლებინა კუვეიტი და არ ჩარჩა ერაყში დიდი ხნით, როგორც ეს მოხდა ვიეტნამში. ერთი შეხედვით 2014 წლის ჰონგ-კონგის აქციები და 1990-91 წლის ოპერაცია ქარიშხალი უდაბნოში ძალიან განსხვავებული სიტუაციებია, მაგრამ მათ შორის მსგავსება მაშია, რომ ერთიც და მეორეც ქმნიდა ძალიან მწვავე კრიზისს. როდესაც ინფორმაცია ცოტაა, ბევრი გაუგებრობაა და საჭიროა ვითარების სასწრაფოდ გააზრება, რაღაცისთვის მომზადება და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. და ორივე შემთხვევაში მოვლენების მონაწილეებმა ისტორიულ ანალოგიებს მიმართა. გადაწყვიტეს, რომ ხდება რაღაც იმის მსგავსი, რაც წარსულში უკვე მოხდა სხვების თავს და განსაზღვრეს ისტორიის რომელი გაკვეთილები გაეთვალისწინები. ამერიკელი მეცნიერების დაკვირვებით ისტორიული ანალოგიების მოხმობა ეს არის გადაწყვეტილების მიღების მეთოდი, რომელსაც განსაკუთრებით ხშირად იყენებენ საგარეო პოლიტიკაში და გაცილებით იშვიათად საშინაო პოლიტიკაში. სინამდვილეში ეს ადამიანის ფსიქიკის საბაზო თვისებაა. რაღაც ახლის გასაგებად და აღსაქმელად ჩვენ პირველ რიგში ვადარებთ მას რაღაც ჩვენთვის უკვე ცნობილ მოვლენად. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ჯერ ერთი ვერანაირი ისტორიული ანალოგია სრული ვერ იქნება. იმ შემთხვევაშიც კი, თუ რაღაც ორ მოვლენაში ან პროცესში ერთორ მსგავსებას აღმოვაჩენთ, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ყველაფერი დანარჩენი მსგავსია. და შესაბამისად შედეგიც შეიძლება იყოს განსხვავებული. და ჩნდება კითხვა, ბოლოს და ბოლოს ისტორია მართლაც მეორდება თუ არა? სიტყვა ისტორიას აქვს ორი მნიშვნელობა. ერთი ეს არის ის, რაც მოხდა წარსულში, გუშინ რომ რაღაც შეგემთხვა, და მეორე მონათხრობი იმის შესახებ, რაც მოხდა, ანუ როცა ამბავი შენ კი არ შეგემთხვა, არამედ სხვებისგან იცი. სხვაობა შესაძლოა ერთი შეხედვით ძალიან მკაფიო არ არის, მაგრამ სინამდვილეში ძალიან არსებითია. ტრაგედიის და ფარსის შესახებ ციტატა იმდენად გავრცელდა, რომ იქცა კლიშედ. არადა არსებობს კიდევ ერთი გამონათქვამი, რომელსაც უფრო იშვიათად იყენებენ და თითქოს ის მარკ ტვენმა თქვა, რომ ისტორია არ მეორდება, ის ირითმება. ვებგვერდი, რომელიც ციტატების ნამდვილობას ამოწმებს, ამტკიცებს, რომ მარკ ტვენს ასეთი რამ არ უთმობს და მსგავსი გამონათქვამი ისტორიის რითმების შესახებ გაჩნდა 20 საუკუნის მეორე ნახევარში. რაც არ ნიშნავს იმას, რომ მარკ ტვენი ისტორიულ პარალელებზე არ ლაპარაკობს. 1873 წელს მარკ ტვენმა ჩარლზ დადლი ვორნერთან თანაავტორობით გამოაქვეყნა რომანი ბოლქროვილის საუკუნე, სადაც ასეთი ფრაგმენტი: ისტორია არასდროს მეორდება, მაგრამ აწმყოს კალეიდოსკოპური მკვეთრი სურათხატები თითქოს შედგება უძველესი ამბების ფრაგმენტებისგან. თქვენ რას ფიქრობთ ისტორიულ პარალელებსა და ისტორიის გამეორებას? მოგწერთ კომენტარებში. მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არქი YouTube-ზე და დაელოდეთ ახალ გამოშვებებს.